ქართულ ოცნებასთან კოალიციაში შესვლაზე თანახმა თუ არა მართლაც გირჩი? გააჩნია რას ვთავაზობს ქართული ოცნება? გააჩნია რას თუ გააჩნია რამდენს? იაგო მოგესალმები, ხო მე ესეთი მარტივი შეკითხვა მაქვს, რა ხირს გირჩი? არა, თქვენ ძვირი მე გისმინეთ, თქვენ და ძვირი ვიღვართო ჩვენ და აინტერესებს. გიაგო, გიპასუხე ამ შეკითხვაზე. კი, რასაკვირველია, გიპასუხებთ. ჩვენ ბევრჯერ გვითხოვთ და გვითქვია ის საკითხები ჩამოგვითვლია, რა საკითხებიც გირს აინტერესებს და რა საკითხებიც გონია გირს მოსაგვარებელი ამ ქვეყანაში. ჩვენ ბევრჯერ გქონია ამასთან დაკავშირებით საუბარი ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით, ქართულ ოცნებასთანაც, დანარჩენ ოპოზიციურ პარტიებთანაც. ოპოზიციურ პარტიებს გასულ წელს ხელიც კი მოვაწერინეთ იმაზე, რა ჩვენ გვინდოდა, ანუ ფაქტობრივად მართლმსაჯულების რეფორმა არის მთავარი, რაც უნდა გირჩეს. მართლმსაჯულების რეფორმა არის თავი, არის რამდენიმე საკითხი, მხოლოდ მართლმსაჯულების რეფორმა არ არის, არის რამდენიმე საკითხი, რომლიდანაც ერთ-ერთი შესრულება მაინც ფუნდამენტურად შეცვლის ამ ქვეყანას. ჩვენ ეს პოზიცია გაცხადებული გვაქვს, უბრალოდ ქართულმა ოცნებამ იცის, რომ ეს ძალიან ძვირი ფასია და სანამ ჩვენამდე ჩვენთან მოვა ამ თემაზე სავაჭროთ, მანამდე ჩემი აზრით ის ყოველთვის იფიქრებს, რომ უფრო იაფად შეიძენს კოალიციისთვის ხალხს სხვაგან. მე არ მგონია, რომ ჩვენ გვემუქრებოდეს ეს, იმიტომ რომ იმდენად ძვირად ვაფასებთ ამ შემთხვევაში ამას, რომ ჯერჯერობით ამისთვის სერიოზული ინტერესი ქართულ ოცნებას არ გამოვლენს. ანუ ფასი არის მართლმსაჯულების სისტემის რეფორმა და ამაზე არ არის მზად ოცნება, ამისთვის არ არის მზად ოცნება. არა, არა მხოლოდ მართლმსაჯულების, აი წარმოიდგინეთ, ჩვენ ხო როდესაც პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხი ხილებოდა, ჩამოთვალეთ 7 საკითხი, ამ 7 საკითხიდან ერთ-ერთი შესრულების შემთხვევაშიც კი ჩვენ მარტო შევდიოდით საქართველოს პარლამენტში, მაგრამ 7-დან ნებისმიერ ეს საკითხი იყო ისეთი, რომელიც ქართული ოცნებისთვის იყო ფაქტობრივად ისეთი ზღვარი, რომ აი ასეთ ამდენად უნდოდათ მაშინ, რომ ვინმე შესულიყო პარლამენტში ოპოზიციიდან, მაგრამ მაშინაც არ გადაიხადეს. შესაბამისად იმათმა იციან, რომ ჩვენთან ლაპარაკი შეიძლება კოალიციაზე კი არა ნებისმიერ ამაზე, მაგრამ საფასური არის ისეთი, რომლის გადახდასაც ჯობს, რომ სხვას დაელაპარაკო, იმიტომ რომ იქ უფრო იაფად შეიძლება გამოყენდეს. ვის სხვაში ვის გულისხმობთ, იაგო? ვინ არიან ეს სხვები? ჩემი აზრით ამ ხელა ფასი არავის მოუთხოვია ქართული ოცნებისთვის, ზოგადად მართლა სერიოზულად თუ შევხედავთ, რა ნიშნავდა ის თითოეული 7 საკითხიდან. ნუ ახედან ახლა ორი შეიძლება დღეს აქტუალური არ არის, ან ნაკლებად აქტუალური, მაგრამ ზოგადად იმ 5 საკითხი რო ჩამოთვალოთ პირობითად, რაც გირს აინტერესებს, იქიდან ნებისმიერის დათმობის შემთხვევაში რა ფასიც იქნება, იმაზე უფრო ნაკლებად ქართული ოცნება სამწუხაროდ სხვაგან შოულობს და ანიშოვის ჩემი რწმენით დეპუტატებს კოალიციისთვის, რომ ღმერთ მაქნას, რომ ჩვენ დავჭირდეთ კოალიციისთვის, დამიჯერეთ, რომ საკმაოდ ამას ჩვენს კოალიციაში თანხმას საკმაოდ ძვირად გავყიდით და ერთ-ერთ ისეთ თავისუფლებას წამოვიღებთ ამ ქვეყნისთვის, რომ ფუნდამენტურად შეიცვლება ადამიანებისთვის გარემო. უბრალოდ არ დგას საკითხი ასე, ქართული ოცნება ასე არ უყურებს ამას და ის არ ცდილობს ჩვენს მოსყიდვას ამ 5 საკითხიდან ერთ-ერთი. ამაში არის პრობლემა. მოსყიდვას წყალებში ალბათ დააკონკრეტეთ ხოლმე, იმიტომ რომ როდესაც ესე საუბრობთ, მე ყველას გონია გამომდინარე იქიდან, რა ყიდვა გაყიდვაზე არის საუბარი უკვე ამ ქვეყანაში ამ ბოლო 9 წლის განმავლობაში, იაფი ფული და ასე შემდეგ, რომ ყველას გონია, რომ რაღაც თანხაზეა კონკრეტულზე საუბარი, ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, რომ ბრწყალებში თქვით ხოლმე სიტყვა. კი ბატონო, მაგრამ ჩვენ ღიათ ვიძახით, რომ პოლიტიკა არის მათ შორის პოლიტიკური ვაჭრობების ადგილი და პირიქით გწყინს, რომ ჩვენი კოლეგები არ გვევაჭრებიან, ან როცა გვევაჭრებიან, მათ სიტყვას ნაკლები ფასი აქვს, ასეთი ინფორმაცია გვაქვს წარსული გამოსლებიდან გამომდინარე, რომ მაშინ როდესაც, ხო, აი მაშინ როდესაც ამბობთ, რომ ჩვენო ძალიან ძვირი ფასის გადახდა და ამდენ რაღაც ის მთავარი მოთხოვნები, რომელიც გირს ქონდა, მე ხა აღარ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ დრო არ მინდა, რომ არც თქვენ დაგაკარგე გინოთ არც მაყურებელს და არც სტუდიის ჩვენ სტუმრებს. და ეს ყველაფერი არ შესრულდა, ხო? მეტიც შარმიშელის დოკუმენტიც ანულირებულია, კობახიძემ თქვა, რომ ანულირებულია, ესე იგი ანულირებულია, რანაირად შევიტანთ ახლა ამაში ეჭვს. რას აკეთებთ პარლამენტში ეხლა? რისთვის ხართ პარლამენტში? პარლამენტში ვართ იმისთვის, რომ ველოდებით ჩვენს დანარჩენ კოლეგებს, რომ მოვიფიქროთ ერთად, თუ როგორ შეიძლება ზვირად დაუჯდეს ქართულ ოცნებას ეს ყველაფერი. არა, წარმოიდგინეთ, ქართულმა ოცნებამ მთელს დასავლეთს, ოპოზიციას, ჩვენს მეგობრებს, ფასილიტატორებს სილა გააწნა. და მე არ ვეთანხმები ტაქტიკას, როცა სილა გაგაწნამენ, რომ უნდა გაიქცე. პირიქით, ჩემი აზრით, ყველა ისეთი რამე უნდა გააკეთო, რომელიც ყველაზე დისკომფორტული იქნება ქართული ოცნებისთვის. ეს რომელია დისკომფორტი, რომელია? მეორე ლოყარო უნდა შეუშვირო, თუ უნდა პასუხი დაუბრუნო ასევე სილის გაწმით?
თქვენ მომზადებული ჟურნალისტი ხართ და უკვე გექნებათ ამაზე მოსმენილი ჩვენი კომენტარი. ჩვენ საუბრობდით ამ შემთხვევაში გამოყენებაზე, ყველა საპარლამენტო საშუალების და საპარლამენტო რესურსის გამოყენებაზე, ნამდვილი პარლამენტარიზმის ჩვენებაზე ოპოზიციის მხრიდან, შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელის მოწერის ჩათვლით, რითაც ჩვენ მოვიპოვებდით მთელი დასავლეთის მხარდაჭერას და 50 ოპოზიციონერ დეპუტატს საქართველოს პარლამენტში აქვს უზარმაზარი უფლებები და ფაქტობრივად მათ შეუძლიათ ყველა კანონპროექტის, ქართული ოცნების მიერ შემოტანილ კანონპროექტის ან ბლოკირება, ან იმდენად ძვირად დაჯდომა ქართული ოცნების, რომ მათ უბრალოდ ეს საქმე აღარ უნდა. რა დაუსვით ძვირად, იაგო, რომელი აი ასეთი კანონპროექტი შეგიძლიათ მითხრათ, რომელიც ძვირად დაუსვით ოპოზიციამ ქართული ოცნებას პარლამენტში? რომელი კანონპროექტი შეგიძლიათ მითხრათ, სადაც ოპოზიციას უნდოდა რომ ძვირად დაესვა ხელისუფლებისთვის რომელიმე კონკრეტული კანონპროექტი? და ამისთვის იყო მომზადებული მთელი ოპოზიცია და საერთო ძალებით უტევდა ხელისუფლებას. ასეთი რამე ხო არ ყოფილა? როდესაც ეგეთი კანონები იხილებოდა, სადაც შესატევი იყო, ღიად კორუფციული კანონები მათ შორის, მაშინ დარბაზში სულ რამდენიმე ადამიანი ჯდა ოპოზიციიდან. ფაქტობრივად მაგ დარბაზში ერთად 60 ოპოზიციონერი არც მჯდარა. ოპოზიცია ჯერ პარლამენტში არ შემოსულა და კარგი, ეხა რას დაუსვა? ძვირად, იაგო, აი რა არის ის, რაზეც გგონიათ რომ რაღაც ერთიანი პასუხი გექნებათ ძალიან მკაცრი ოპოზიციას? მოდით ესე წარმოვიდგინეთ ამ წუთას, ჩვენ ხო მართლა გვჯერა ზოგადად რომ ქართული ოცნების ეს ნაბიჯები არის თავის წინარსით ანტიდასავლური და წარმოიდგინეთ რომ ქართული ოცნება ამბობს რომ თავის ანტიდასავლურობას იცავს იმითი რომ მე კი ვარ ანტიდასავლელი, მაგრამ ოპოზიციაც ანტიდასავლელი, ემას ხელი საერთოდ არაფერზე არ მოუწერია. პირველი ნაბიჯიც უნდა გადავდგათ თუ გინდა რომ ძვირად დაუსვათ ხელისუფლებას, არის რომ ოპოზიცია იყოს პროდასავლური ღირებულებების დამცველი და ხელისუფლება იყოს ანტიდასავლელი. პირველი ნაბიჯი ეს არის. ამის შემდეგ იწყება შემოდგომის სესიები, სადაც წარმოიდგინეთ ქართული ოცნებას ყველა განხილვაზე შემოაქვს ათეულობით კანონი, ათეულობით, შეიძლება ასეულობითაც კი. თითოულ კანონზე ყველა პარლამენტის წევრს ოპოზიციიდან აქვს კითხვის დასმის უფლება, 3 წუთი აქვს კითხვის დასმის უფლება. ძალიან დიდი საქმეა, ვიაგო, ეს ძალიან დიდი საქმეა. გადარჩება ქვეყანა და აღარ წავა რუსეთისკენ. აი არ ვიცი, მე მგონი ჯერ თქვენ არ გაგიგიათ მე რისი თქვა მინდა და დასკვნას აკეთებ. მოკლედ რომ მითხრათ, იმიტომ რომ უკვე დროც გვეწოდა. Ну რავი, ამდენხანს დამთავრებული მექნებოდა რომ გეცლიათ. წარმოიდგინეთ თითოულ კანონპროექტზე თითო ოპოზიციონერ დეპუტატს აქვს 1-3 წუთი კითხვის დასმის უფლება, 2 წუთი დაზუსტების, კიდევ 3 თუ 4 წუთი ამ კანონპროექტზე აზრის გამოთქმის, არის ფრაქციის დრო, რომელიც ჩვენ თვითონ კანონზე. ვიცი, იაგო, ეს რეგლამენტი არ მინდა ეხა პარლამენტის. მართლა მაინტერესებს და კითხვაზე მიპასუხეთ. პარლამენტის რეგლამენტი ჩვენც ვიცი ჟურნალისტებმა უკვე ზეპირად. აბა რისი თქვა მინდოდა რომ დაასრულოთ აზრი თქვენ თუ ისე? ხო და მინდა რომ დაასრულოთ აზრი, რეგლამენტს მიყვები. აი თქვენ ხო არ გინდათ რომ მათქმევინოთ ეგ არის? რეგლამენტი არ მინდა, მინდა მე ხო მაქსიმუმ 9 წუთი. აი წარმოიდგინეთ რეგლამენტიდან გეუბნებოდით, იმიტომ რომ თითო ადამიანს პარლამენტში აქვს დაახლოებით 15 წუთი თითო კანონზე. 50 დეპუტატი თითო კანონზე 15 წუთიან უფლებას რო იყენებს. ყველა კანონზე, როდესაც ათეულობით შემოაქვს ქართულ ოცნებას, ეს რო ხდება ფიზიკურად და ამ ვადაში ჩვენ ვაკრიტიკებთ და ვაჩვენებთ ქართული ოცნების ანტიდასავლურობას. მთელი პარლამენტი მიაქვს ყველა კანონპროექტის განხილვაზე, ეს ხდება ყველა ოპოზიციონერი დეპუტატის მიერ და ერთ თვეში არის არჩევნები, გესმით? და აი ასეთი ტიპის შეტევა პარლამენტიდან, მაშინ როდესაც შენი გაყრა უნდა და პარლამენტიდან მართულ პარტიას, ხო უფრო ეფექტურია ვიდრე სრულიად გაუგებარი ქუჩის გზა, რომელმაც არასოდეს შედეგი არ მოიტანა, არასოდეს შედეგი არ მოიტანა და ახლაც რო არავის არ აქვს ამოქმედო გეგმა, რას აკეთებს ეს ხალხი პარლამენტიდან როგავა? ეს კონკრეტული გეგმა არის. შეიძლება უფრო ეფექტურია, არ გამოჩენილა ყოველ შემთხვევაში. აქამდე მაგ მე ვთვლი პირადად რომ ყველა გზა ერთად არის უფრო ეფექტური. იაგო, ბევრი კითხვა მაქვს თქვენთან ძალიან და ორშაბათს იქნება აი ერთი ერთზე შევხვდეთ ჩემთან სტუდიაში საჯარო პოლიტიკაში და იქ ვისაუბროთ უფრო ვცლად, სადაც აი რეგლამენტის ჩამოცვლაშიც აუცილებლად მოგცემ დროს. მადლობა, იაგო ხვიჩიას. დიდი მადლობა.